მოგესალმებით, საეთერშია მთავარი 9-ზე პაატა იაკობაშვილთან და დიკო ჯოჯუასთან ერთად. მთავარი არხის გუნდი წარმოგიდგენთ. გაიჭერს თუ არა ბიძინა ივანიშვილი კახი კალაძე სუში დაკითხვების სერია დაიწყო. რამდენიმე წუთში ექსკლუზიურად მთავარში ვინ დაიბარეს მოდულში და რა ჩვენების მიცემას თხოვდნენ კალაძის წინააღმდეგ. პოლიციის მაღალჩინოსანი ახალგაზრდა მამაკაცის გაუპატიურების ბრალდებით დააკავეს. ვინ მფარველობდა მოძალადე პოლიციელს კვალი ქართული ოცნების დეპუტატობის კანდიდატამდე მიდის. აქინა თუ არა არჩილ თალაკვაძემ ბიძინა ივანიშვილს პარლამენტის თავმჯდომარემ ეს სკანდალური კითხვა უპასუხოდ დატოვა. თალაკვაძე ქართულ პოლიტიკაში გინების გამართლებას ცდილობდა. რა გავიგეთ მისი ინტერვიუდან გიყვებით რამდენიმე წუთში. ივანიშვილის პარტია საჯარო მოხელეებს აიძულებს შაბათს ოცნების მხარდამჭერ აქციაზე ჩამოვიდნენ. ვინც უარს იტყვის სამსახურიდან გაგდებით ემუქრებიან. ტერორის ახალ სერიაზე გიყვებით რამდენიმე წუთში. დიდი მსვლელობა ქუთაისში, ხალხი ქუჩაში სამართლიანი არჩევნების მოთხოვნით გამოვიდა. მშვიდობიან აქციას ხელისუფლება ტრადიციულად კვერცხების სროლით შეხვდა. რა მოითხოვეს და რას აპირებენ, მოგიყვებით რამდენიმე წუთში. გახაკალაძე მიზანში ამოღებული ბიძინა ივანიშვილის სუსი თბილისის მერის ირგვლივ წრეს კრავს. მთავარმა არხმა ექსკლუზიურად გაარკვია კორუფციული საქმის დეტალები, რომელშიც მთავარი ფიგურა სწორედ კალაძეა. უსაფრთხოების სამსახურში უკვე რამდენიმე დღეა მიმდინარეობს მძიმე დაკითხვების სერია. საგამოძიებო უწყება ერთმანეთის მიყოლებით იბარებს სამშენებლო სექტორის ბიზნესმენებს და რამდენიმე მათგანს პირდაპირ მოსთხოვეს თბილისის მერის წინააღმდეგ ჩვენების მიცემა. გახაკალაძის კომპრომეტირებას გამოძიება არქი ჯგუფსა და მის დამფუძნებელზე ქართული ოცნების დეპუტატ ილია წულაიაზე გასვლით ცდილობს. კონფიდენციალური წყარო ჩვენ გვიყვება, რომ იგეგმება მერის დადანაშაულება კორუფციულ გარიგებაში, რომლის დროსაც არქის 16 მილიონის ქონება ერთლარად გადაეცა. ბიზნესმენები, რომლებისგანაც კალაძეზე ხელის დადებას მოითხოვენ, ასევე მონაწილეობდნენ ტენდერში, რომელშიც არქიმ გაიმარჯვა. ჩვენი ჟურნალისტი თამარ ბაღაშვილი მუშაობდა თემას და ახლა ის მთავარ ეთერს უერთდება. თამარ, კიდევ რა დეტალებია ამ საქმეზე ცნობილი და თუ აკეთებს განმარტებას სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური? არა პაატა სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურს არანაირი განმარტება ამ დრომდე არ გაუკეთებია, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ დავრეკეთ პრესსამსახურში და დავინტერესდით საქმის დეტალებით. ამის შემდეგ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის პრესსამსახური უпростоრად ჩვენ სატელეფონო ზარებს უკვე საერთოდ აღარ პასუხობს. თავდაპირველად ასევე უნდა აღინიშნოს, რომ ჩვენი ყურადღება დღეს მიიქცია ქართული ოცნების პრესსამსახურის მიერ გავრცელებულმა კადრებმა. აქ ასახული იყო მართველი გუნდის შეხვედრა ბიძინა ივანიშვილთან, სადაც მათ მაჟორიტარული სისტემის შესახებ დიმიტრი ხუნდაძის ინიციატივაზე უნდა ემსჯელათ. ჩვენ ნახეთ, რომ ამ კადრებში არ იყო კახი კალაძე და შესაბამისად ის არ ესწრებოდა შეხვედრას. ეს კი საკმაოდ უცნაურად გამოიყურებოდა, რადგან ბოლო პერიოდში ქართული ოცნების მთავარ ოფისში გამართულ ყველა მოლაპარაკებაზე კალაძე ერთ-ერთი პირველი მიდიოდა. გარდა იმისა, რომ კახი კალაძე არის პარტიის გენერალური მდივანი და საკმაოდ გავლენიანი პოლიტიკური ფიგურა, ის ასევე არის თბილისის მერი, თბილისში კი 22 მაჟორიტარი დეპუტატია, როგორც მოგეხსენება და იმ შემთხვევაში თუ კალაძეს არ აინტერესებდა მაგალითად 75-ვე მაჟორიტარი დეპუტატის აზრი დიმიტრი ხუნდაძის ინიციატივასთან დაკავშირებით, ის აუცილებლად უნდა დაინტერესებულიყო სავარაუდოდ თბილისის მაჟორიტარების მოსაზრებით ან ბიძინა ივანიშვილის განმარტებებით. თუმცა როგორც მოგვიანებით გაირკვა, ეს იყო კახი კალაძის დემარში. დემარს კი წინ უძღოდა დაკითხვების სერია სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურში. ჩვენი ინფორმაციით ინო კონსტრაქშენის დირექტორი დაიბარეს უსაფრთხოების სამსახურში დაკითხვაზე და მას პირდაპირ სთხოვდნენ, რომ ჩვენება მიეცათ კახი კალაძის სახელთან დაკავშირებულ ერთ-ერთ სამშენებლო კომპანიაზე, სადაც ასევე ფიგურირებს კახი კალაძის პირადი მეგობრის ილია წულაიას და ქართული ოცნების დეპუტატის ილია წულაიას სახელი და გვარი. ჩვენ დღეს მასთან დაკავშირებასაც ვცდილობდით, თუმცა არც ის პასუხობს ჩვენ სატელეფონო ზარებს. ჩვენი ინფორმაციით ილია წულაია საქართველოში ამ დროისთვის არ იმყოფება. ბიძინა ივანიშვილთან ერთად მართველი პარტიის პრეზიდიუმში საპატიო ადგილი დღეს დიმიტრი ხუნდაძემ დაიკავა. იმიტირებული ამბოხის მთავარი გმირი პარტიის გენერალური მდივნის ადგილზე იჯდა. კახა კალაძე დღევანდელ სხდომას არ დასწრებია. ბიძინა ივანიშვილთან და პარტიის გუნდთან შეხვედრას თბილისის მერმა გლდანში გამგეობის ანგარიშის მოსმენა არჩია. ვიცი რომ ბევრია პრობლემები, ზოგადად არა მარტო გლდანში, მთლიანად თბილისში. ეს კადრები თბილისის მერის პრესსამსახურმა უმრავლესობის სხდომის
პარალელურად გაავრცელა. ზუსტად 1 საათში კი კახა კალაძე უკვე მზიურის პარკის რეაბილიტაციის პრეზენტაციაზე გამოჩნდა. რატომ არ მივიდა პარტიის ლიდერთან შესახვედრად, ქართული ოცნების გენერალური მდივანი მიზეზად მოუცლელობას ასახელებს. მე ვიყავი, გდანში ვიყავი, ჩვენ დაწყებული გვაქვს, ესე იგი, გამგეობები აბარებს ანგარიშს მოსახლეობას, იმ გაკეთებულ საქმეებზე და პროექტებზე, რომელიც ამ 1 წლის განმავლობაში განვახორციელებთ და მე როგორც ქალაქის მერი, ყველა ამ ანგარიშის ჩაბარებას ვესწრები, მოსახლეობას აქვს კითხვები და ჩვენ მაქსიმალურად ვცდილობთ ამომწურავი პასუხები გავცეთ ჩვენი კომპეტენციის ფარგლებში. არანაირი განსაკუთრებული მიზეზი კახის არ ყოფნის დამიჯერეთ. ის, რასაც პარტიის გენერალური მდივანი და უმრავლესობის ლიდერი მალავენ მთავარმა არხმა გაარკვია. ბიძინა ივანიშვილმა კახა კალაძის წინააღმდეგ კომპრომატების მოგროვება დაიწყო. უმრავლესობის ხდომის პარალელურად სუსი კალაძის წინააღმდეგ ჩვენებების მოპოვებას ცდილობდა. მოდულის შენობაში დაკითხვაზე იმყოფებოდა კომპანია ინო კონსტრაქშენის დირექტორი ირაკლი კანდელაკი. ინო კონსტრაქშენი თბილისში ვარკეთილის მესამე მასივში მერიის პროექტით კორპუსების აშენების სურვილს გამოთქვამდა. თუმცა მერიამ ამ კონკურსის გამარჯვებულად კალაძის მეგობრის და ქართული ოცნების დეპუტატის ილია წულაიას კომპანია არხი გამოაცხადა. მთავარი არხის ინფორმაციით ახლა ამ საქმეზე სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ანტიკორუფციულ დეპარტამენტში გამოძიება მიმდინარეობს. მეორე განყოფილება ადგენს, მისცა თუ არა კალაძემ კორუფციული გარიგების შედეგად მის მეგობარს ერთლარად 16 მილიონის ღირებულების სახელმწიფო ქონება. თქვენ დღეს სუში იყავით დაკითხვაზე? ალო. არა, ყოფილვარ დღეს. მთავარი არხის მოულოდნელი სატელეფონო ზარის დროს ინო კონსტრაქშენის დირექტორმა არ უარყო, რომ მისგან ჩვენებას კახი კალაძის და მისი მეგობარი დეპუტატის ილია წულაიას წინააღმდეგ ითხოვდნენ. ირაკლი კანდელაკმა დაგვიდასტურა, რომ გამომძიებლების კითხვები სწორედ მისი სამშენებლო ბიზნესის საქმიანობას ეხებოდა. კითხვები კახი კალაძეზე დაგისვეს? არ ვიცი, ხა მაგასთან დაკავშირებით ვერაფერს ვერ მოგახსენებს. ვარკეთილის პროექტს. ვიყავი, ვერ მოგახსენებს ვერაფერს. ვარკეთილის პროექტს ეხებოდა, ბატონო ირაკლი, ის რომ გითხრათ მაინც. ხალბატონო, ვერ გეტყვით. რა თემაზე იყო, ვერც ამას ვერ გეტყვით? კაი, თუ ამას არ გვიდასტურებთ, მაშინ რა თემაზე იყავით, ამასაც ვერ გვეტყვით, საერთოდ ვერ. სამშენებლო თემაზე. სამშენებლო თემა, ანუ ვარკეთილს ეხებოდა და არქი ჯგუფს, ხო? ვერ გეტყვით, ხალბატონო. კიდე უნდა მიხვიდეთ, თუ დასრულდა თქვენი დაკითხვების პროცედურა? არ ვიცი, არაფერი, აბსოლუტურად ეხლა მაგასთან ურთიერთობაში დიდი გამოცდილება არ მაქვს და პირველად ვიყავი ზოგადად საერთოდ ესეთ სისტემასთან ურთიერთობაში და რა ვიცი, კიდე მომიწევს არ მომიწევს, მაგასაც ვერ გეტყვით ფიზიკურად, იმიტომ რომ არ ვიცი. ქართული ოცნების ყოფილი წევრი დეპუტატი დავით ჭიჭინაძე ამბობს, რომ სუსმა კალაძის წინააღმდეგ კომპრომატების მოგროვება ბიძინა ივანიშვილის დავალებით დაიწყო. ამ გზით ოლიგარქი თბილისის ამბიციური მერის დამოუკიდებელი პოლიტიკური გეგმების განეიტრალებას ცდილობს. კალაძის ნეიტრალიზაციის გზა კი ივანიშვილისთვის სუსში აღძრულ სისხლის სამართლის საქმეებზე გადის. ბიძინა ივანიშვილის მერე გავლენიანი ფიგურა კახი კალაძეა, ხო, რომელსაც შესაბამისად აქვს გარკვეული პერკეტები, იმიტომ რომ თბილისშიც ბევრი მაჟორიტარია და ზოგადად პოლიტიკური პარტიის გენერალური მდივანი. მე ვფიქრობ, როდესაც საკითხი გადარჩენას ეხება, რა თქმა უნდა, უკვე ყველას წირავენ ხოლმე მაგ დროს, საერთოდ ესეა ხელისუფალი ისეთი ის არის, რომ ზოგადად მას ამას თან სისუსტეში არავინ არ ჩაუშვს. თუ სტაბილურობას და ძალაუფლების შენარჩუნებას ჭირდება, რა თქმა უნდა, ესეთი ტიპის ხელისუფლებისთვის, როგორც ბიძინა ივანიშვილია, კალაძის გაწირვა არაფერი არ იქნება. კახი კალაძის კომენტარები ბოლო 2 კვირაა ქართული ოცნების საერთო მესიჯბოქსიდან აშკარად ამოვარდნილია. თუ თბილისის მერი პარტიის ოფისში ოცნების იდეოლოგების მიერ წინასწარ დაწერილ განცხადებებს არ კითხულობს, ის ნეიტრალიტეტის შენარჩუნებას ცდილობს. დღემდე მთავარი არხის არქივში ინახება კალაძის 26 ნოემბრის განცხადებაც, სადაც მან არ გამორიცხა, რომ ოპოზიციის რიგებში აღმოჩნდეს. შეიძლება მე დღეს ხელისუფლებაში ვარ, ხვალ შეიძლება ოპოზიციაში ვიყო ჩემი გუნდით, ჩვენი პარტიით, ოცნება მყავს ხედველობაში, მაგრამ არასდროს ქვეყნის ინტერესების წინააღმდეგ არ წავალთ.
აგინა თუ არა ბიძინა ივანიშვილს სტამბოლის აეროპორტში არჩილ თავლაკვაძემ პარლამენტის თავმჯდომარე ჟურნალისტის კითხვამ და აბნია და უხერხულ მდგომარეობაში ჩააგდო რამდენიმე წუთში მთავარში სკანდალური ფაქტი, რომელსაც შესაძლოა ქართული ოცნების ერთ-ერთი უმაღლესი რანგის ჩინოვნიკი შეეწიროს და მართულ პარტიაში დამკვიდრებული სტილი, რატომ ამართლებენ უმრავლესობის წევრები ერთმანეთის უცენზურო გამონათქვამებს და ვინ არიან დეპუტატები, რომლებისაც საჯარო გინებაზე ნებართვა აქვთ მიცემული. კიდევ ერთი სისტემური დანაშაული და უმძიმესი პრობლემა, რომელშიც პოლიციელია ბრალდებული. სასამართლომ დღეს ციხეში გაუშვა სამართალდამცველი, რომელიც ახალგაზრდა მამაკაცის გაუპატიურებაშია ბრალდებული. ეს არის საქმე, რომელზეც მთავარი არხი ჯერ კიდევ ერთი კვირის წინ ყვებოდა, თუმცა ძალოვანები ასაიდუმლოებდნენ საკუთარ უწყებაში უმძიმესი დანაშაულის ფაქტს. დღეს გაუპატიურების მსხვერპლი მთავარს შოკის მომგვრელ ფაქტებს უყვება. როგორ გაიტაცა აირი დარსალიამ, ახალგაზრდა გაუპატიურა და ტყეში დატოვა. ჩვენი ჟურნალისტი ქეთა ციცქიშვილი გამოდის კავშირზე მთავარ სტუდიასთან და მასთან გამაგრძობთ ახლა საუბარს. ქეთა, რა ხდებოდა სასამართლო პროცესზე და რა მტკიცებულება არსებობს მოძალადე პოლიციელის წინააღმდეგ? საქმეში არსებობს ძალიან ბევრი მტკიცებულება, მათ შორის აირი დარსალიეს მიერ დასდარალებულისთვის გაგზავნილი შიშველი ფოტოები, ასევე სატელეფონო ზარები და Facebook მიმოწერა. ამის მიუხედავად დღეს სასამართლო პროცესზე დარსალია ამტკიცებდა, რომ დაზარალებულს არ იცნობს და არასდროს ჰყავს ნანახი, თუმცა სასამართლომ ეს ჩვენება არ გაიზიარა და დააკმაყოფილა ბრალდების მხარის შუამდგომლობა, პოლიციელი ორთვიან წინასწარ პატიმრობაში გაუშვა. სულ ცოტა ხნის წინ დასრულდა სასამართლო პროცესი და მაყურებელს შეუძლია მოისმინოს ადვოკატის და პროკურორის პოზიცია. ჩვენ მას გავასაჩირებთ 48 საათის განმავლობაში, ვინაიდან ბრალდებული თავს არ ცნობს დამნაშავედ, არ აღიარებს დამნაშაულს, ამბობს რომ არანაირი ბრალდება, რაც მას ადგენილი აქვს, არ ჩაუდენია. აირი დარსალიას ბრალდება წარადგინა საქართველოს სასამართლოს კოდექსის 137 მუხლის პირველი ნაწილით, რაც არის გაუპატიურება. აღნიშნულთან დაკავშირებით ბრალდების მხარეს სასამართლოს მიმართ აკრიტიკული ღონისძიების სახით პატიმრობის გამოყენებაზე, რაც სრულად იქნა დაკმაყოფილებული სასამართლოს მხრიდან. არსებობდა ალბათობა იმისა, რომ მოცემულ შემთხვევაში შეიძლება მიმალი იყო, ან ამ შემთხვევაში მტკიცებული შეგრუპების ხელი შეშალა, ამიტომაც გამოიყენა აკრიტიკის ღონისძიების სახით პატიმრობა. ჩვენს მიერ მომზადებულ რეპორტაჟში მაყურებელი ნახავს დასდარალებულის მიერ პირველად ჩვენთვის მოცემულ ინტერვიუს, რომელშიც ძალიან მძიმე ფაქტებზე საუბრობს და ასევე საუბრობს იმაზე, რომ ერთი კვირის განმავლობაში პოლიციელის ამ ძალადობრივ ქმედებაზე მის კოლეგებს რეაქცია არ ჰქონდათ და მას მფარველობდა სავარაუდოდ ამ ადამიანის მტკიცებით მისივე ხელმძღვანელი ჯუმბერ იზორია, ჩხოროწყუს პოლიციის უფროსი, რომელიც სავარაუდოდ სულ მალე ქართული ოცნების დეპუტატი იქნება საკანონმდებლო ორგანოში. მე მქონდა სუიციდის ცდილობა ამ ფაქტის შემდეგ. 25 წლის ბიჭმა სიცოცხლის თვითმკვლელობით დასრულება მას შემდეგ გადაწყვიტა, რაც პოლიციის მაღალჩინოსანმა ტყეში გაიტაცა და იარაღის მუქარით გააუპატიურა. უკვე 10 დღე ახალგაზრდა უმძიმეს ფსიქოლოგიურ მდგომარეობაშია და 27 ნოემბრის გახსენებაც კი უჭირს. ყვება, რომ პოლიციელმა, რომელიც წარსულში მას ოჯახური ძალადობისგან იცავდა, სასაუბროდ ოჩხომურის ხიდთან დაიბარა. მანქანაში ჩაისვა და გაიტაცა. ბოლოს პოლიციელთან ერთად მსხვერპლი ტყეში აღმოჩნდა, სადაც სამართალდამცველმა აირი დარსალიამ გააუპატიურა. დაიწყო ზემოდან გახდა, ვერ მიხვდი უბრალოდ რა ხდებოდა და იარაღი ამოიღო და მათ ჩვენ ანუ იარაღი ამოიღო ბუდიდან, ტანსაცმელი გაიხადა და გადაყარა წინა მანქანაში, მე ვთხარი ასაკეთება, არაფერს დამაცადე. როგორც კი გამოძრავებას დავიწყებდი, იწეოდა იარაღისკენ. მე მუქარაზეც გადმოვიდა და გინდა არ გინდაო, ეხლა მე შენთან სექსი უნდა მქონდესო. გამაფრთხილა რომ რაიონში არ გავსულიყავი და ამ თემაზე თუ ხმას ამოვიღებდი, ძალიან ცუდი ამბავი მოყვებოდა ამას. გაუპატიურებული ახალგაზრდა მამაკაცი პოლიციის მაღალჩინოსანმა აირი დარსალიამ ტყეში მიატოვა. მსხვერპლი ფეხით პოლიციის პირველივე განყოფილებაში მივიდა და სენაკელ სამართალდამცველებს მათი კოლეგის გარყვნილი ქმედების შესახებ უამბო. 25 წლის ახალგაზრდას ტანსაცმელი შემოხეული ჰქონდა. წელის არეში კი დაზიანებები აღენიშნებოდა. რო არ დამერეკას 12-ში და არ მეშველა იმ მომენტში საკუთარი თავისთვის 100% დარწმუნებული ვარო, ამას სისტემატიურ სახეს მისცემდა. ყველა თანამშრომელი ცდილობდა, რომ ერთდროულად გამოვეკითხე დეტალებზე და ეგეთ რაღაცეებზე და სავარაუდოდ იქიდან გაჟონა ინფორმაციამ და მიაწოდეს ინფორმაცია აირის, რომ მესაჯი ვარ მსგავსი დაწერილი მქონდა. ერთი კვირის განმავლობაში პოლიცია ახალგაზრდა ბიჭის გაუპატიურების საქმეზე არ რეაგირებდა. მსხვერპლი ყვება, რომ პოლიციის მაღალჩინოსანს მისი უფროსი ჯუმბერ იზორია მფარველობდა. იზორია ჩხოროწყუს პოლიციის მოქმედი ხელმძღვანელია, თუმცა ის რამდენიმე დღეში ქართული ოცნების პროპორციული სიით აკაკი ზოიძეს პარლამენტში შეცვალა.
შეცვლის. ყველამ კარგად იცის იზორია ვინ არის და რას წარმოადგენს და რა გავლენა აქვს. ჯუმბერ იზორიას ჰქონდა გარკვეული ინტერესიც, იმიტომ რომ ჯუმბერ იზორიასთან დაპირისპირებაში ვიყავი, ჩემი უფლებები არაერთხელ შეულახიათ. პოლიციის უფროსმა დამიბარა ჯუმბერ იზორიამ და მომთხოვა ესეთი რაღაცა სუმაგარი გვახატია უკვე რა, შენი პრობლემები ყელშია ამოსულიო, გინდა წაითრიე, ბოდიში და გააჯვი. ეს არ არის პირველი სკანდალი, რომლის ეპიცენტრში ოცნების ახალი დეპუტატი ჯუმბერ იზორია ექცება. 1 წლის წინ ეკა გაგუამ ჟურნალისტური გამოძიებით დაადგინა, რომ იზორიას ნათესავების სახლიდან კონტრაბანდულ აფხაზურ აქციზიან სიგარეტს და საწვავს ყიდნენ. მაშინ ამ რეპორტაჟის დროს იზორიას ნათესავები ეკა გაგუას თავს დაესხნენ. სკანდალის გამო გახარიამ იზორია თანამდებობიდან გაათავისუფლა, თუმცა არჩევნების შემდეგ პოსტზე დააბრუნეს. სხორპლიყობა, რომ ჯუმბერ იზორიამ გაუპატიურებაში ბრალდებული პოლიციელის მფარველობა მხოლოდ 1 კვირა შეძლო. მას შემდეგ კი რაც დაზარალებულმა პროკურატურაში მობილური ტელეფონით გადაღებული პოლიციელის აირი დარსალიას შიშველი ფოტოები მიიტანა, მთავარმა საგამოძიებო უწყებამ ისჯერ დაზარალებულად ცნო, დღეს გამთენიისას კი პოლიციელი დააკავა და ბრალი წარუდგინა. გამოგზავნილი ქონდა მისი შიშველი ფოტოები ჩემთან, სკრინები და ყველაფერი ამოღებული აქვს პროკურატურას. სასამართლომ ჩხოროწყუელ პოლიციელს 2 თვიანი წინასწარი პატიმრობა შეუფარდა. აირი დარსალია ბრალს არ აღიარებს. მას 137 მუხლის პირველი ნაწილით ედავებიან და 8 წლამდე პატიმრობა ემუქრება. ბრალდებების კიდევ ერთი ადრესატი, რომელიც ქართული ოცნების დეპუტატის მანდატს ელოდება, რას ამბობს მოზალდე პოლიციელის მფარველობაში დადანაშაულებული ჯუმბერ იზორია. ჩხოროწყუს პოლიციის უფროსის პოვნას მთელი დღე ცდილობდა ჩვენი ჟურნალისტი თამთა დოლენჯაშვილი, რომელიც ახლა კავშირზე გამოდის მთავარ სტუდიასთან. თამთა, რა ხდებოდა გაუპატიურებაში ბრალდებული სამართალდამცველი სასამართლო პროცესის შემდეგ და თუ იპოვეს შენ მის მფარველობაში დადანაშაულებული იზორია? დიკო, მე ვიპოვე მის მფარველობაში დადანაშაულებული ჯუმბერ იზორია. ჩვენ სწორედ ახლა მის კუთვნილ მანქანასთან ვდგავართ. ჩვენ კავშირზე გამოვდივართ ჩხოროწყუს მთავარი სამმართველოდან. ეს არის სწორედ ჯუმბერ იზორიას ავტომანქანა, რითაც ის ქალაქში გადაადგილდება. შესაბამისად, ჩვენ დარწმუნებით ვიცით, რომ ის ახლა სწორედ ბოლო რამდენიმე საათის განმავლობაში იმყოფება აქ, ამ შენობაში, ჩხოროწყუს პოლიციაში. ყოველ შემთხვევაში, სამართალდამცველები ამ ფაქტს ჩვენთან ადასტურებენ. ჯუმბერ იზორია როდის დატოვებს და როდის გვიპასუხებს საკმაოდ მძიმე შეკითხვებზე და მძიმე ბრალდებებზე, ეს ჩვენთვის უცნობი არის. ჩვენ აქ ბოლო რამდენიმე საათის განმავლობაშია ვიმყოფებით, ვცადეთ მის კაბინეტში, მის კუთვნილ კაბინეტში ასვლა, თუმცა პოლიციის წარმომადგენლებმა ჩვენ გადაადგილება აქ აგვიკრძალეს. და ბატონ ჯუმბერი მას მფარველობდა ბევრი წლის განმავლობაში და არაფერი იყონა და პირიქით ამ ადამიანს ავიწროვებდა. არა, მე მინდა რომ ბატონ ჯუმბერი ვნახო. ესეთი ინფორმაცია გავრცელდა, რომ ხელს აფარებდა ბატონი ჯუმბერი. აიძულებდა ახალგაზრდა ბიჭს, რომ წასულიყო ჩხოროწყუდან ბატონი ჯუმბერი. აბა როგორ ფაქტს ხონდა ადგილი? არ გაუპატიურებია ახალგაზრდა ბიჭი აიდარსალიას? არ აიძულებდა არავის ბატონი ჯუმბერი ზეწოლებს არ ახორციელებდა ახალგაზრდა ბიჭებზე? არა. ეს ფაქტი რომ მოხდა ადგილზე არ მყოფებოდი და დაარჩინე. სად იმყოფებოდით? პირასაკმეზე თბილისში. და ანუ არ იცით ეს ინციდენტი? თუმცა იცით რომ გავიგე, მაგრამ დეტალები არ. და ბატონ ჯუმბერს იქნებ გადასცეთ, რომ ჩამოვიდეს. ბატონ ჯუმბერს გადაეცით, რომ ჩამოვიდეს. დატოვეთ ის ხალხში. კიდევ გადაეცით რა ბატონ ჯუმბერს, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანი კითხვები გვაქვს. დიახ, ჩვენ ვაკონტროლებთ ჩხოროწყუს პოლიციის ყველა გასასვლელს და ბატონ ჯუმბერ იზორიას არ მივცემთ იმის შესაძლებლობას, რომ ამ შენობიდან ჩვენთან შეხვედრის გარეშე გავიდეს და პასუხები არ გასცეს იმ მძიმე ბრალდებებს, რომელიც მისი მისამართით გაჟღერდა. რაც შეეხება აირი დარსალიას, როგორც თქვენთვის არის ცნობილი, სწორედ წინა სასამართლოს ხდომა მის საქმესთან დაკავშირებით იანვრის ბოლოს იმსჯელებს. თამთა დოლენჯაშვილი საუბრობდა მთავარი არხის პირდაპირ ეთერში. მადლობა თამთა. განგაში სახელმწიფო პარტიაში ქართული ოცნება საყოველთაო მობილიზებას აცხადებს. მასშტაბური აქციით მმართველი გუნდი იმის დემონსტრირებას შეეცდება, რომ ბევრი მხარდამჭერი ყავს. თუმცა დედაქალაქში დაგეგმილ აქციაზე საჯარო მოხელეები რეგიონებიდან იძულებით ჩამოყავთ, ვინც უარს ამბობს სამსახურიდან უშვებენ. კონფიდენციალურმა წყარომ მთავარ არხს სატელეფონო მიმოწერა მიაწოდა, რომლითაც დასტურდება, რომ საბიუჯეტო ორგანიზაციების თანამშრომლებს აიძულებენ თბილისში ჩამოსვლას. ამის გარდა საჯარო მოხელეების ნაწილი არ ერიდება და ღია დადასტურებს, რომ ხელმძღვანელებისგან კონტრაქციაზე
გასწრების ბრძანება აქვს მიღებული. ჩვენი ჟურნალისტი მაკა ჩიხლაძე არკვევდა დეტალებს და ის მთავარი არხის პირდაპირ ეთერს უერთდება. მაკა, თუ არიან ინფორმირებული საჯარო მოხელეები, ოფიციალურად რა მიზნით ჩამოყავთ ისინი თბილისში? პატარა ხან ამ საყოველთაო მობილიზაციამდე და შეკრების დღემდე ჯერ ერთი კვირაზე მეტია დარჩენილი, როგორც ჩანს პარტიის ლიდერებმა არ ჩათვალეს საჭიროდ, რომ უფრო კონკრეტული ინსტრუქტაჟი მიეცათ საჯარო მოხელეებისთვის და მაგალითად მედიისთვის რა კითხვებზე, რა პასუხები უნდა გაეცათ კითხვებზე ის დაეზუსტებინათ. რადგან დღეს მთავარი არხი, როდესაც სვამდა შეკითხვას 14 დეკემბერს სად მიდიან ეს ადამიანები, მათ ჰქონდათ ორი პასუხი. ერთი ეს იყო ევროპული დღეების აღსანიშნავი მიზეზი და მეორე ეს იყო უკვე ქართული ოცნების მხარდაჭერა. როგორ უკავშირდება ეს ორი მიზეზი ერთმანეთს, ამის თაობაზე მათ პასუხები არ აქვს და გულწრფელად რომ გითხრათ, თანაგრძნობაც კი გამიჩნდა ამ ადამიანების მიმართ და დარწმუნებული ვარ იგივე განცდა ექნება მაყურებელსაც, რომელიც ახლა ჩვენს რეპორტაჟს ნახავს. ჩვენთვის თანამშრომლებმა მოვილაპარაკეთ. რა მოილაპარაკეთ? თუ წავსულიყავით. ეს სოფიკო ბელადიძეა, ახმეტის რაიონის საბავშვო ბაღების ცენტრის თანამშრომელი. საჯარო მოხელემ მთავარ არხს ჯერ უთხრა, რომ ქართული ოცნების დაგეგმილ აქციაზე 14 დეკემბერს წასვლა თავად გადაწყვიტა. მოგვიანებით კი აღმოჩნდა, რომ აქციაზე უწყების დირექტორმა და მისმა მოადგილემ დაპატიჟეს. მოვიდა ჩვენი დირექტორის მოადგილე, ვითხრეს ესეთი და აქციაო და რა სიტყვით თუ წამოხვალთ? აქცია არის, აი რა გიხსნეს, თქვენ როგორ იცით რა აქცია არის ეს? ევროპული დღეების მხარდამჭერთა აქციაო, ხო? საბავშვო ბაღების საქმის მწარმოებელმა არ იცის რა კავშირია ევროპის დღეებსა და ქართული ოცნების მხარდაჭერას შორის. სამაგეროდ უკვე გარკვეული აქვს, რომ გზავრობის ხარჯებს თავის თავზე მერია იღებს. რა თქმა უნდა, მერიამ თანხა გამოყო ამას? ალბათ, გვითხრეს რომ მანქანებით მოგვემსახურებენ კი? კითხვა თუ გაგიჩნდათ, რომ ჩვენ სად მივდივართ ამასაც გაგვეტყვიან. ახლა გუშინ გვითხრეს ეს უნდა წავიდეთ და დღეს უკვე კონკრეტულად გვეტყვიან ყველაფერს და გავიგებთ. ჯერ ახლა ჩამოყალიბებული არ ვართ და ალბათ რაც სამართლიანი და ობიექტური და კარგი ის მოთხოვნები გვექნება. რა არის ეს სამართლიანი და ობიექტური? ჩამოყალიბდებით. ანუ არ იცით ჯერ აქციის როგორ არ ვიცით, მაგრამ ახლა ზუსტად ახლა როგორ არ ვიცით, ვიცით რომ ესე იგი რაც კარგია და უკეთესია იმას დავუჭერთ ხარს. საყოველთაო მობილიზაციის თემაზე ახმეტის მერი და ბაღების გაერთიანების ხელმძღვანელი არც ერთ შეკითხვაზე არ პასუხობენ. როგორც ჩანს, მთავარი არხის ბოიკოტირების თემაზე მმართველი პარტიის ცენტრალური ოფისიდან მითითებები რეგიონებშიც მიიღეს. არ თანამშრომლებთ მთავარ არხთანო და ვერ აგიშვებთ მაღლა. თქვენი თანამშრომლები ხომ გააფრთხილეთ, რომ ისინი უნდა წაიყვანოთ მერიის ფულით, ანუ ბიუჯეტის ფულით, რომელსაც ავსებენ ადამიანები. კარგად გადამიღეთ, არ გაძლევთ ინტერვიუს. 14 დეკემბერს ქართული ოცნება თბილისში მასშტაბურ აქციას გეგმავს. ამ ხალხმრავალი შეკრებით ივანიშვილის პარტიას იმის ჩვენება უნდა, რომ ბევრი მხარდამჭერი ხავს. თუმცა რეალურად შეკრებაზე თბილისში რეგიონიდან საჯარო მოხელეები იძულებით ჩამოჰყავთ. ვინც ხელფას ბიუჯეტიდან იღებს და თბილისში ჩამოსვლაზე უარს ამბობს, სამსახურიდან გაშვებით ემუქრებიან. ამის დამადასტურებელი არაერთი მიმოწერა ხელში მთავარ არხს ჩაუვარდა. ნებითა შენითა ან ძალითა ჩვენითაო 14-ში ქალაქში უნდა წახვიდეთო. არ წამოვალ მეთქი და მოგიწევსო. რეზინის ტყვია რომ მომხდეს შემთხვევით ხო ღირსი ვარ. რა ვქნა ნერვები მაწყდება. ესე ძალად წაყვანა შეიძლება? საშველი აღარ არის. არ ვიცით სად წაგვიყვანენ ამდენ ბატკნებს. დირექტორმა დარეკა და თანამშრომელს უთხრა რომ 14 დეკემბერს მარშრუტკით ყველა მივდივართ თბილისშიო. დედაჩემმა ბავშვი მყავს დატოვებულიო, მაგრამ უფროსმა არ მაინტერესებსო. ამ მიმოწერის ავტორები შიდა ქართლში დასაქმებული საჯარო მოხელეები არიან. მათი ანონიმურობა დაცულია. თუმცა ანონიმურობის დაცვა არ უცდიათ საბიუჯეტო ორგანიზაციებში დასაქმებულებს უკვე ჩატარებული კონტრაქციებისას. ამის კარგი მაგალითია ფრიდონ იგივე ფარნა მახოხაშვილი. თქვენი დედა შევეცნე. გორის აიპის თანამშრომელი ოცნების მხარდასაჭერად საქართველოს თითქმის ყველა რეგიონში გადაადგილდება. ეს ვიდეო მაგალითად მცხეთაში დიმიტრი ხუნდაძის ბიუროსთან ცნობილ ძალადობრივ აქციაზეა გადაღებული. მთავარი არხი დაინტერესდა სამუშაო საათებში, რას აკეთებდა გორელი მახოხაშვილი მცხეთაში. ეგრე აქტივდება 3-12 აქციაზე და როდის დაწერა? გუშინდელი არ არის 3? კი, რა არის, რა პრობლემაა? წინა დღეებში ჩვეულებაში იყო პარნა მახოხაშვილი. ყოველდღე წერს ამას. არა, ყოველდღე არ არის, მაგრამ გარკვეული პერიოდი. დოკუმენტების მიხედვით დადგინდა, რომ უკანასკნელ დღეებში მახოხაშვილი შვებულებაში უკვე რამდენჯერმე გავიდა. ყველა ჯერზე კი შვებულება ქართული ოცნების მოწყობილ კონტრაქციაზე გაატარა. თავად ამბობს, რომ მცხეთაში ნათლობაზე იყო ჩასული. სადაც ვნახულობ, რომ ნაციონალური მოძრაობა ანონსებს აქციას, ყოველთვის მინდვარ იმ აქციაზე. გორიდან რატომ წაგიყვანეთ ოცნებას გაუჭირდა თბილისში არ აყავს და მცხეთაში მხარდამჭერები? მე წამიყვანეს
ეგან აღვნიშნე რომ ნათლობაში ვიყავდი. ფარნა მახოხაშვილი გორიდან თბილისში მარტო არ წასულა. სპორტის სააგენტოს ხელმძღვანელი ცხუნდაძეს იცავდა, თუმცა ახლა ამბობს, რომ მცხეთაში პირად საქმეზე ჩავიდა. ორწმენს შევხვდი და მანამდვილად ეგ იყო ხოლო და ხოლო ჩემი და ემთხვა ბატონო გიორგი. ნამდვილად ალბათ ესე არის, იმიტომ რომ რახან არსებობს მან კადრიც არის და რაღაც მე ვესაუბრე, შემდგომ წამოვედი. ქართული ოცნების ოფისის დასაცავად კიდევ უფრო შორიდან ჩამოვიდნენ დედაქალაქში 2 დეკემბერს. იმათ მიაქციეთ ყურადღება რა დღეშია, ვაგი სატანისტები, მაგენი. ისედაც მარტივი მისახვედრი იყო, მაგრამ მთავარმა არხმა ოფიციალურად დაადასტურა, რომ სინამდვილეში გიორგი გოგიტიძე ქობულეთის საკრებულოს ფრაქცია ქართული ოცნების თავმჯდომარეა. ჩვენი ქალაქია, როდენდაც გვინდა იმდეხას ჩვენ რატო გვისვა ამ შეკითხვას? აი მიბრძანდით, აი იქეთ, აი ახალი არხი ხო ხარ? აი მიბრძანდით არხი სატანისტების არხია, გაციე, ვერ დაბრუნდება სააკაშვილი და მისი რეჟიმი. დავხვდებით ცოცხებით, რა გაუკეთეთ უსადაც საჭიროა. არადა დედაქალაქში თხილაიშვილიც ქობულეთიდან ჩამოვიდა. ბათუმის ბულვარის ადმინისტრაციის თანამშრომელიც ქართული ოცნების მცველთა რიგებში იყო. აკადალის თანამშრომელს აქ რა გინდა გამაგებით? გითხარი ერჯე, მაინტერესებს ზომა და სამსახურია, გამაგამია, სამსახური და ახლა უნდა იყოს საკრებულებაში. ეს კი გიორგი გიორგაძეა. ბათუმის წყლის თანამშრომელი, რომელიც 28 ნოემბერს ჯერ ბათუმის აქციაზე გამოიყვანეს და 2 დეკემბერს უკვე თბილისში, როსტომ მეფის სასახლესთან. ბოლო 2 დღის განმავლობაში საქართველოს რეგიონებიდან გვიკავშირდებიან მოქალაქეები. სირცხვილიას ლიდერსაც ათობით ადამიანი წერს და შანტაჟისა და ზეწოლის ფაქტების შესახებ უყვება. ნოდორ უხაძეს კონკრეტული ადამიანები უყვებიან, როგორ აიძულებენ 14 დეკემბერს ქართული ოცნების დაცვას. თუ არ გინდათ 14 დეკემბერს თბილისში ჩამოსვლა ქართული ოცნების მიერ ორგანიზებულ საპროტესტო აქციაზე არ ჩამოხვიდეთ, თქვით უარი შეეწინააღმდეგეთ, რადგან ისინი ჩვენთან ბრძოლაში ვერაფერს გახდებიან, თქვენ ვერავინ გაგათავისუფლებთ სამსახურიდან საფუძვლიანი კანონიერი მოტივით. როგორ იზეიმებენ ევროპულ დღეებს ქართული ოცნების მხარდამჭერები? 14 დეკემბრამდე 1 კვირა რჩება. მას შემდეგ რაც მთავარ არხთან უკვე დაადასტურეს საჯარო მოხელეებმა, რომ ისინი თბილისში მოჰყავთ და ამის გამო მათ ემუქრებიან და შანტაჟსაც უწყობენ. მას შემდეგ უკვე ქართული ოცნება იძულებული გახდა საგანგებო ბრიფინგი მოეწყო და მაგალითად ახალგაზრდული ფრთის წარმომადგენელს ეთქვა, რომ ის ახალგაზრდების მობილიზაციას ნამდვილად ახერხებს, თუმცა მთავარი არხის შეკითხვაზე ზოგადად საჯარო მოხელეების მობილიზაცია რატომ ხდება და არა მხოლოდ ახალგაზრდული ფრთის 14 დეკემბრისთვის, ამ კითხვაზე გიორგი ჩაბოდაძემ არ უპასუხა. ჩვენი ორგანიზებით მასშტაბური შეკრება გაიმართება, რაც ევროსაბჭოს თავმჯდომარეობასთან დაკავშირებით მიმდინარე საზეიმო კვირეულს შეაჯამებს. ამ დღის აღსანიშნავად, რა თქმა უნდა, ჩვენი თანაგუნდელები, თანატოლები რეგიონებიდანაც შემოგვიერთდებიან და ყველა ხარჯს, ტრანსპორტირების ხარჯს უზრუნველყოფს საორგანიზაციო ჯგუფი. როგორ აღნიშნეს ევროპის დღეები ქართული ოცნების მხარდამჭერებმა, ეს უკვე 2 დეკემბერს ვნახეთ ქართული ოცნების ოფისთან, როსტომ მეფის სასახლესთან, ახლა უკვე უნდა დაველოდოთ 14 ოქტომბერს, რა სიახლეს შემოგთავაზებენ. დიდი მადლობა, მაკაჩიხლაძე საუბრობდა მთავარის ეთერში. და პოლიტიკური პროტესტის ეპიცენტრმა დღეს ქუთაისში გადაინაცვლა მთელი ოპოზიციური სპექტრი და ყველა პოლიტიკური ლიდერი ადგილობრივ მოსახლეობასთან ერთად ბიძინა ივანიშვილის ტყუილ საპროტესტებდა და პროპორციულ არჩევნებს მოითხოვდა. ხელისუფლებამ ხალხის და ოპოზიციის წინააღმდეგ ქუთაისშიც მოქმედების ჩვეული ტაქტიკა გამოიყენა. გინება და ფიზიკური ძალადობის მცდელობა იყო ერთადერთი რისი დაპირისპირებაც ქართული ოცნების აქტივისტებს შეეძლოთ სულ უფრო მზარდი სახალხო პროტესტისთვის, რომელიც ქუთაისის შემდეგ საქართველოს სხვა რეგიონებშიც გაგრძელდება. ტრაპაიძე მუშაობდა დღეს ქუთაისში და ისახლა მთავარი არხის ეთერს უერთდება. ნათია, როგორ ჩაიარა დღეს საპროტესტო აქცია? მცირე ინციდენტების მიუხედავად ქუთაისში ოპოზიციის საპროტესტო მსვლელობამ და აქციამ მშვიდობიანად ჩაიარა. ოპოზიციის ლიდერები ამბობენ, რომ მიზანი მიღწეულია და დღეს მათ ქუთაისის მაგალითზე შეძლეს და დაანახეს ხელისუფლებას, რომ ხალხი მათი გადაწყვეტილებების გამო უკმაყოფილო მხოლოდ დედაქალაქში არ არის. დღესაც მოთხოვნა უცვლელი იყო არჩევნები, ვადამდელი არჩევნები პროპორციული წესით. ქუთაისის შემდეგ ოპოზიცია უკვე საქართველოს სხვა დიდ ქალაქებში აპირებს გასვლას. ისინი ამბობენ, რომ მშვიდობიანი პროტესტი საქართველოს ყველა რეგიონს და რაიონს მოიცავს.
სახალხო მსვლელობა ქუთაისში 2 საათისთვის კიკვიძის ბაღიდან დაიწყო. ოპოზიციური პარტიების ლიდერები, მართი მხარდამჭერები, სამოქალაქო აქტივისტები და სხვადასხვა მოძრაობების წარმომადგენლები ქალაქის ცენტრალური მოედნისკენ დაიზრნენ. გზადაგზა ხელისუფლების მოგზავნილმა პროვოკატორებმა აქციის მონაწილეებს კვერცხები ესროლეს. თუმცა ამას მსვლელობისთვის ხელი არ შეუშლია. სახალხო გამოსვლას გზადაგზა უერთდებოდნენ ის ქუთაისელები, რომლებიც ამბობდნენ, რომ ცვლილებები ქვეყანაში სწორედ მათი ქალაქიდან დაიწყება. მინდა არჩევნების სამართლიანი მეტი არაფერი დანიშნონ და მე ვისაც მინდა იმას ავირჩე მეტი არაფერი. აუცილებლად უნდა წავიდეს ეს მთავრობა. ნუ თუ არ აინტერესებს ხალხის ყოფა ცხოვრება, სხვას ყველაფერი დაანებეთ. თავი ტელევიზორით რო გამოდის, შუშებში რო არიან ჩამასული, გამოვიდენ, იკითხოს ხალხის მდგომარეობა. ბიძინამ გაუშვებო და თვითონ წავიდეს. ჩვენ არ გვინდა, ჩვენ სახელმწიფოში გვინდა ვიცხოვროთ. სანამ ქართველი ხალხი არ გამოიფხიზლებს, ეს კაცი უკვე შემოიყვანს რუსეთის ჯარს აქ და მალე ეყოლებათ რუსის ჯარი თუ დროზე არ გარეკენ ცოცხით. დღეს მოქალაქეებმა ბიძინა ივანიშვილს ქუთაისიდან პოლიტიკური წითელი ბარათი უჩვენეს და ქართული ოცნების თავმჯდომარე სისხლიან ნერონს შეადარეს. ბიძინა ივანიშვილმა ჩვენც მოგვიწოდა ახალგაზრდებს, აი ვისაც არ მოგწონთ, წადით. ეს არის ჩემი სათქმელო, დედა ემიგრანტია და ჩვენც ახალგაზრდებმაც რო დავტოვოთ ქვეყანა, ვის იტოვებს ამ ქვეყანაში საერთოდ. გვინდა რომ ბიძინა ივანიშვილის მმართველობა დასრულდეს საქართველოში და შეასრულოს ის განაპირები პროპორციული არჩევნების შესახებ, რისი იმედიც ჰქონდათ ახალგაზრდებს. აღარ მიცემ საშუალებას, რომ კიდევ ერთხელ მოგვატყუოს, რასაც უკვე შადის აგერ წლები. და გაიგონ ხალხის ხმა, ვის ხალხის ხმას არ გაიგებს, მიიღებს იმას, რაც მიიღო ბიძინა მთავრობამ. უარეს მიიღებენ. მსვლელობამ ქართული ოცნების რეგიონულ ოფისთან საქართველოს ჰიმნით ჩაიარა. ქართული პარტიის წარმომადგენლები აქციის მონაწილეთა თავებს შენობის სახურავიდან ითვლიდნენ. სავარაუდოდ შედეგებით გაწმილებულებმა გადაწყვიტეს, რომ ისევ ოფისში დარჩენილიყვნენ და იქიდან ედევნებინათ თვალი მსვლელობისთვის. ადგილზე იმყოფებოდნენ ყველა ის ეგრეთ წოდებული წიტუშკები, რომლებიც ბოლო დღეების განმავლობაში ოპოზიციის ოფისებს არდებდნენ. ნაცების პიარ სამსახური მოვიდა. ხო, არ მევთხოვე ხშირად ოფისებს, ოპოზიციური პარტიების ოფისებს, ცოცხლებით ხო თქვენ მიბრძანდებით ხშირად და კვერცხებით. ყურადღებას არ მაგცემ? თუ გავხდი აღესრულებოდა ძალიან ლამაზი გოგონა ხარ. სახალხო მსვლელობა საბოლოოდ ქუთაისის ცენტრალურ მოედანზე, ქალაქის მერიასთან და რეგიონის რწმუნებულის ოფისთან დასრულდა. პოლიტიკურ ტრიბუნასთან დღეს ერთად იდგნენ ახლოწარსულში ერთმანეთის ოპონენტები. მათი მთავარი გზავნილი კი ოლიგარქისთვის იყო ერთი, რომ ქვეყანა წავა იმ გზით, რასაც აირჩევს ხალხი და არა იმ გზით, რაც ბიძინა ივანიშვილს სურს. შემწყდეულია უკვე ივანიშვილი ხაფანგში და ის, რასაც ჩვენ ამ დღეებში უყურებთ, აი იმ გავეშებულ ველურობას, კვერცხების, რაღაცა ნივთების სროლას, საკუთარი ტყავის გადარჩენას. ეს არის ყველაფერი იმის ნიშანი, რომ ივანიშვილი ცალიფეხით არის ხაფანგში და ჩვენი ამოცანაა ბოლომდე მივიყვანოთ საქმე, რომ წავართვათ ის, რაც გვეკუთვნის ჩვენ. ჩვენ აქ ეკონომიკას ვერ გაგიკეთებთო. ერთი დაგეხმარებით პასპორტები რო აიღოთ უფასოდ, შეიძლება ცოტა საყალპურო ინგლისური გასწავლოთ და იალა აქედან საქართველოდანო. არავის არ ჭირდებით აქო. ჩვენ ჩავსავთ მაგათ ქუთაისის აეროპორტში და გავუშვებთ აქედან. ჩვენი მშვიდობიანი არაძალადობრივი პროტესტი გრძელდება საქართველოში და მოედება მთელ საქართველოს. ისინი ძალადობენ. თუ ყურად არ იღებს ხელისუფლება ჩვენს გაფრთხილებას, მაშინ ჩვენ დავიწყებთ საერთო ეროვნულ წინააღმდეგობის მოძრაობას. თქვენ შემოყურებთ მთელი საქართველო და შეიძლება ითქვას მთელი ცივილიზებული მსოფლიო, რადგანაც იწყება ივანიშვილის ძირგამომპალი რეჟიმის შეცვლა ამ მარჯვენა ხელით და ამ მარცხენა ხელით. მიშას ვებრძოდი 9 წლის განმავლობაში, მაგრამ 2012 წლის 1 ოქტომბერს საღამოს 8 საათიდან 05 წუთზე თქვა, რომ მე დავმარცხდი და გამარჯვებულს მიულო საგამარჯვება. ეს გზაც კარგი გზა. კონსტიტუცია ვერ შეცვალენ ამ შოპანცაღლებმა. აღლა ამ ხელისუფლებასაც მეუნები. ნუ დადესავთ ქარს, თორემ მოიმკით კაიფუს. დღევანდელ აქციას ინციდენტების გარეშე არ ჩაუვლია. ხელისუფლების პროვოკატორებმა აქციის მონაწილეებს ჯერ სიტყვიერი შეურაცხყოფა მიაყენეს, შემდეგ კი ფიზიკურად გაუსწორდნენ.
ორიგი გაფრთხილება ამჯერად ქუთაისიდან. იმერეთის შემდეგ მსგავსი გამოსვლები საქართველოს ყველა ქალაქში გაიმართება. თუ ხელისუფლება დათმობაზე არ წამოვა, ოპოზიცია საერთო სახალხო დაუმორჩილებლობას აანონსებს. დღეს ქუთაისი ერთადერთი ქალაქი არ ყოფილა, სადაც გაბრაზებული მოქალაქეები ქუჩაში იყვნენ. გამოსულები მსვლელობა იყო ბათუმშიც, სადაც მოქალაქეები ასევე სამართლიან არჩევნებს და მაჟორიტარული სისტემის გაუქმებას ითხოვდნენ. ბათუმში ქუთაისისგან განსხვავებით მსვლელობამ ინციდენტების გარეშე ჩაიარა. ბიძინა ივანიშვილი ვერ ჩაატარებს არჩევნებს პროპორციის გარეშე. ვაფრთხილებ მას, მისი გადარჩენის გზა გადის პროპორციულ არჩევნებზე და უფრო მეტიც ვადამდელ პროპორციულ არჩევნებზე. თუ ბიძინა ივანიშვილი ვადამდელ პროპორციულ არჩევნებს არ ჩაატარებს, მაშინ საქართველოში არჩევნები ჩატარდება მის გარეშე. ამას ეუბნება ადამიანი, რომელსაც უზარმაზარი პოლიტიკური გამოცდილება აქვს, რომელსაც 30 წლიანი ქუჩაში ყოფნის გამოცდილება აქვს და ყველა ხელისუფლებამ დაამთავრა ისე, როგორც იმსახურებდა. საპროტესტო აქციები გრძელდება, როგორც უკვე გითხარით, ოპოზიცია აპირებს, რომ ჩავიდეს ყველა დიდ ქალაქში და რაიონში და მშვიდობიანი პროტესტით მოითხოვოს სამართლიანი არჩევნები. ქუთაისსა და ბათუმში გამართული საპროტესტო აქციების დეტალებით ნათია ტრაპაიძე საუბრობდა. მადლობთ ნათია. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურმა ნიკა გვარამიას Facebook სტატუსთან დაკავშირებით დაწყებულ საქმეს გრიფი საიდუმლო დაადო. რატომ გახდა აუცილებელი მასალების გასაიდუმლოება და რა მტკიცებულებები დევს საქმეში, მთავარი არხის დამფუძნებლის პოსტის გარდა ამის შესახებ გამოძიება არ საუბრობს. თავად არხის გენერალური დირექტორი კი საათნახევრიანი დაკითხვის შემდეგ აცხადებს, რომ საქმე მთლიანად პოლიტიკურია და მიზანი მისი განეიტრალება და არხის მუშაობის შეფერხება. დაკითხვის და გამოძიების კიდევ რა დეტალებზე საუბრობს მთავარი არხის ხელმძღვანელი, ჩვენი ჟურნალისტი რუსტან ჯაბანიშვილი გამოდის მთავარ სტუდიასთან კავშირზე. რუსო, რა ხდებოდა დღეს გამოკითხვაზე, რომელიც სასამართლოში მოსამართლის თანდასწრებით ჩატარდა? დიახ, მიუხედავად იმისა, რომ გამოკითხვის დეტალებზე საუბარი გამოძიებამ ნიკა გვარამიას აუგრძალა, მან მაინც ისაუბრა ამ თემაზე მედიასთან. გვარამიამ დაადასტურა, რომ გამოძიება მის წინააღმდეგ მიმდინარეობს საჯარო პოსტის გამო, რომელიც რამდენიმე დღის წინ მან Facebook-ში დაწერა და გამოძიება მიმდინარეობს 317 მუხლით, რაც ხელისუფლების ძალადობით დამხობისკენ საჯარო მოწოდებას გულისხმობს. ნიკა გვარამია ამბობს, რომ საქმეში არანაირი სხვა მტკიცებულება არ არსებობს გარდა ამ საჯარო პოსტისა, ამიტომ სრულიად აბსურდულია ის, რომ გამოძიებამ და პროკურატურამ ამ საქმეს გრიფით საიდუმლო დაადო. გვარამია მის დაკითხვას და დაბარებას საგამოძიებო უწყებაში კიდევ ერთხელ უკავშირებს მის საქმიანობას და მთავარი არხის სარედაქციო პოლიტიკას. არის კიდევ ერთი საინტერესო დეტალი. დღეს ნიკა გვარამია იმ მოსამართლის თანდასწრებით იკითხებოდა, რომელმაც რამდენიმე კვირის წინ მიიღო გადაწყვეტილება მის ოჯახზე, მათ შორის მცირეწლოვან შვილზე თვალთვალის შესახებ. სწორედ აქედან გამომდინარე, ნიკა გვარამიამ დღეს მას მოუწოდა თვითაცილებისკენ, თუმცა როგორც მოსალოდნელი იყო, მოსამართლემ არ გაიზიარა გვარამიას მოწოდება. ბიძინა ივანიშვილი ყალიბდება უკვე გამოკრისტალდა ტირანად და მისი გადაწყვეტილება როგორი იქნება, არ ვიცი. ის რომ სუსი პროკურატურა და მოსამართლეები არ მიიღებენ ამ გადაწყვეტილებას, ზუსტად ვიცი, მაგრამ ამას ვერაფერს ვერ ვშველით, სანამ ბიძინა ივანიშვილს არ დავამხობ. დამხობა და თან უზურპატორის ნიშნავს მის გაწევას იქიდან, რაც მისთვის არ მიუნიჭებია ერთადერთ შესაძლებელ წყაროს. ანუ საქართველოს ხალხს მისთვის არ მიუნიჭებია იყოს უფლება საქართველოს ხელისუფლება. და ის დღეს ეფექტურად და არა ფორმალურად არის საქართველოს ხელისუფლების, ახორციელებს საქართველოს ხელისუფლების ფუნქციებს ეფექტურად. რატომ არის ეს უკანონო? იმიტომ რომ ამას შეიძლება ახორციელებდეს მხოლოდ ქართული ხალხის მიერ არჩეული ან დანიშნული წარმომადგენლობითი ორგანო ან თანამდებობის პირი. ის არ არის არც ერთი და არც მეორე. ამას ქვია სახელმწიფოს მიტაცება, ეს დაარქვა ამას არა ნიკა გვარამიამ, არამედ ბევრმა საერთაშორისო ორგანომ, ამას ქვია უკვე ხელისუფლების უზურპაცია. ძალიან ისეთ ხალისიანი პროცესი იყო, იმიტომ რომ თავად ის ფაქტი, რომ Facebook პოსტის გამო სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური, რომელიც მართლა უნდა ზრუნავდეს ამ ქვეყნის უსაფრთხოებაზე, კარგავს დროს და პრინციპში სხვა არაფრით არ არის დაკავებული, მხოლოდ ეს პოლიტიკურად აქტიური პირების წინააღმდეგ დევნით არის დაკავებული. გარდა ამისა, ეს
გარემოებები კიდევ უფრო კომიკური გახადა იმან, რომ მივედით განგვიცხადეს, რომ თურმე სახელმწიფო საიდუმლო გრიფი ადევს საქმეს და ბოლოს უბრალოდ დავინტერესდი რა შეიძლება ყოფილიყო სახელმწიფო საიდუმლოებით დაცული ინფორმაცია და როგორც აღმოჩნდა, ნიკა გვარამიას Facebook პოსტი არის სახელმწიფო საიდუმლოება და მის გარშემო მიმდინარე საქმესთან დაკავშირებით არანაირი ინფორმაცია არ უნდა იქნეს გამჟღავნებული. ამას რეალურად ერთ-ერთი მიზეზი შეიძლება ქონოდა, რომ ჩვენ არ გვესაუბრა იმაზე, თუ რამდენად სასაცილო კითხვები იყო დასმული დაკითხვისას და რა პასუხები იქნა გაცემული აი ამ სასაცილო კითხვებზე. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურიც, პროკურატურაც, შინაგან საქმეთა სამინისტროც დიდი ხანია უკვე გაცდენილი არიან იმ ჩარჩოებს, რომელში მოქმედებაც კანონით მათი მოვალეობაა და შესაბამისად ისინი ასრულებენ მხოლოდ ხელისუფლების მითითებებს, კერძოდ ბიზნეს ივანიშვილის მითითებებს და გამორიცხულებს წინასწარ გამოიცნო თუ რა დავალება და მითითება შეიძლება გაიცეს. იმის გამო, რომ საქმეს გრიფით საიდუმლო დაედო, დღეს პროკურატურამ ყველა მთავარ შეკითხვაზე პასუხის გაცემას თავი არის და როგორც სხდომის პროცესიდან გამოსულმა პროკურორმა განაცხადა, მან მიიღო ყველა მთავარ კითხვაზე პასუხი ნიკა გვარამიასგან, არ გამორიცხა, რომ მომავალში შესაძლოა კიდევ დაიბარონ მთავარი არხის გენერალური დირექტორი დაკითხვაზე, თუმცა რამდენად არის მოსალოდნელი მისთვის ბრალის წარდგენა საჯარო დაწერილი სტატუსის გამო, ამ კითხვაზე ჯერჯერობით პასუხი თავად პროკურორსაც არ აქვს. გრიფი საიდუმლო საქმეს ენიჭება კონკრეტულ ფაქტობრივ გარემოებზე დაყრდნობით, კონკრეტული მონაცემის გათვალისწინებით, ხოლო თუ რატომ დაედო გრიფი ამ საქმეს, ამას ისევ გავიმეორებ, ამას პასუხი გავცე, მე უნდა ვისაუბრო საქმის ფაქტობრივ გარემოებებზე, რის უფლებაც კანონიდან გამომდინარე არ გამარჯვება. დაბარებას დაკითხვაზე ნიკა გვარამიას. თუ საქმის საჭიროება მოითხოვს, მოცემ ნებისმიერ საქმეზე შეიძლება ნებისმიერი მოწვევის დაკითხვა. მოწმეს გააჩნდა კონკრეტული ინფორმაცია, კონკრეტულ ფაქტობრივ გარემოებთან დაკავშირებით, რასთან დაკავშირებითაც იქნა დაბარებული მოწმის სახით. ამ მომწვევი პასუხები მიიღეთ ამ კითხვებზე. ჩვენ მივიღეთ ყველა შეკითხვაზე მივიღეთ პასუხები. ნიკა გვარამია დაახლოებით საათნახევრის განმავლობაში იკითხებოდა მოსამართლის თანდასწრებით და როგორც მოისმინეთ პროცესიდან გამოსულმა ნიკა გვარამიამ ერთადერთი შეფასება გააკეთა მიმდინარე პროცესთან დაკავშირებით, რომ ეს არის თვლიანად პოლიტიზირებული საქმე და რომ პროცესზეც გაიმეორა მან კიდევ ერთხელ ის, რაც საჯაროდ დაწერა Facebook სტატუსში, რომ უზურპატორი უნდა დაემხოს. დიდი მადლობა, ეს რუსუდან ჯაბანიშვილი იყო. ვისი გინება შეიძლება ქართულ ოცნებაში ორმაგი სტანდარტი მართულ პარტიაში პარლამენტის თავმჯდომარე კარიერის დასრულების რისკის წინაშე დგას. აგინა თუ არა მან ბიძინა ივანიშვილს ჟურნალისტის ეს კითხვა არჩილ თალაკვაძეს აბნევს და უხერხულ მდგომარეობაში აგდებს. ქართული ოცნების უმაღლესი რანგის პოლიტიკოსი თემას გაურბის და არც ადასტურებს გინებას და არც უარყოფს. თუმცა სრულიად სხვა დამოკიდებულება აქვს საკუთარი თანაგუნდელის მიერ ოპოზიციის გინებისადმი თავმჯდომარეც და მთლიანად ოცნების გუნდი დადებითად აფასებენ ეგრეთ წოდებული მდუმარე დეპუტატის დიმიტრი სამხარაძის შეურაცხმყოფელ გამონათქვამებს და პოსტებს. ნინო სამყურაშვილი მუშაობდა თემაზე და ახლა ის მთავარი არხის ეთერს უერთდება. ნინო, გინების ყველაზე გამორჩეული ავტორი და ადრესატით რომ დავიწყოთ. ოპოზიცია ამტკიცებს, რომ არჩილ თალაკვაძემ მართლა აგინა ბიძინა ივანიშვილს. რატომ არის ესე არიან დარწმუნებული ხელისუფლების ოპონენტები? დიახ, ოპოზიციას ამის თქმის საფუძველს აძლევს ის, რომ არჩილ თალაკვაძემ ეს კითხვა დატოვა უპასუხოდ. როდესაც გურია ტივის ჟურნალისტმა პირდაპირ კითხა მას, რომ აგინა თუ არა ბიძინა ივანიშვილს, მან არჩილ თალაკვაძემ ამ კითხვაზე პასუხის გაცემისგან თავი არიდა და ჟურნალისტს მიმართა, რომ იქნებ სხვა უფრო სერიოზულ საკითხებზე დაეწყოთ საუბარი. ბიძინა ივანიშვილისგან განსხვავებით არჩილ თალაკვაძემ ბევრი ისაუბრა ამ ეთერში დიმიტრი სამხარაძეზე, მის თანაგუნდელზე. დიმიტრი სამხარაძის გინების გამართლებას ის ამ ეთერში აქტიურად ცდილობდა. დიმიტრი სამხარაძე არის ის დეპუტატი, რომელსაც ქართულ ოცნებაში აბარია რეგიონები, არის პოლიტსაბჭოს წევრი, საპარლამენტო უმრავლესობის დეპუტატია და ის ბოლო პერიოდში, განსაკუთრებით ბოლო ერთი კვირა არის ძალიან გააქტიურებული, ეს ხმის ოპოზიციას თავს და პირდაპირ მათ შეურაცხყოფას აყენებს და აკინებს. თქვენ შეაგინეთ ბიძინა ივანიშვილს სტამბოლის აეროპორტში, როგორც ამბობენ, რომლის ჩანაწერიც არსებობს? სერიოზულ თემებზე რომ გადავიდეთ. აგინა თუ არა ბიძინა ივანიშვილს სტამბოლის აეროპორტში არჩილ თალაკვაძემ. გურია ტივის წამყვანის ამ კითხვას პარლამენტის თავმჯდომარემ თავი არიდა. ქართველი ამიგრანტების მტკიცებით კი კომოსტობაზე შეწყვეტილი ვიზიტის შემდეგ სამშობლოში უკან მომავალი თალაკვაძე გაბრაზებული იყო და ათათურქის აეროპორტის სატრანზიტო ზონაში ივანიშვილის მისამართით იგინებოდა. გინების როლი ქართულ პოლიტიკაში დღეს ეს თემა პარლამენტის თავმჯდომარის ტელეინტერვიუს შემდეგ აქტუალური თავიდან გახდა. თალაკვაძემ თანაგუნდელის დეპუტატ დიმიტრი
დიმიტრი სამხარაძის გინების გამართლებას ცადა, რომელიც უკვე ერთი კვირაა სოციალურ ქსელში ოპოზიციას უშვერი სიტყვებით მოიხსენიებს. მოგაუკვირდებათ, რომ დიტო სამხარაძეს აქვს ძალიან მკაცრი შეფასებები მათთან დაკავშირებით. დედის გინება მკაცრი შეფასება ეს ნორმალურია? ეს არის პოლიტიკა, გამოხატვის ფორმებს ყველა ირჩევს თვითონ. თუ ვინმე დაარღვევს კანონს, ამაზე იქნება რეაგირება. თუ თulis ოპოზიციის წევრი რომ კანონს არღვევს ვინმე, მიმართოს შესაბამის ინსტიტუტს. ოცნების დეპუტატი დიმიტრი სამხარაძე ივანიშვილის კარზე ერთ-ერთი ყველაზე დაწინაურებული კადრია. მას ოლიგარქმა პარტიის რეგიონული ოფისების მართვა ჩააბარა. ის რადიკალური მეთოდების გამოყენებას არასდროს ერიდება. საქართველოს პარლამენტის მდუმარე დეპუტატებს შორისაა, თუმცა პარტიაში განსაკუთრებული გავლენებით სარგებლობს. ამიტომაც გუნდი ვერაფრის თქმას ვერ უბედავს და ვერც მისი გინებების სერია შეაჩერა ვინმე. მედიასაც პირველ რიგში და მედიის წარმომადგენლებსაც ალბათ მეტი პასუხისმგებლობა მართებს, მაშინ როდესაც ჩვენ იმ საკომუნიკაციო ენის სტანდარტს განსაზღვრებთ ქვეყანაში. რაც შეეხება დიტო სამხარაძის საკომუნიკაციო სტანდარტს, რა თქმა უნდა, ასევე ვერ მოვიწონებ, ბუნებრივია, მიუხედავად იმისა, რომ და კიდევ უფრო იმის გამო, რომ ჩემი თანაპარტიელიც არის, რა თქმა უნდა, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ შეიძლება ძალიან ბევრი ადამიანური პერსონალური ემოციები გქონდეს, რა თქმა უნდა, ჩვენ გვაქვს ვალდებულება, რომ უფრო მაღალი დონის სტანდარტი დავიცვათ. სამწუხაროდ ჩვენ ცხოვრობთ გარემოში, სადაც ვისმენთ ტელევიზიებიდან პირდაპირ მოწოდებებს და გინებებს და ბილწითხოვობას, მაშინ როდესაც უამრავი ადამიანი, პატარები, ახალგაზრდები უყურებს სატელევიზიო ეთერებს, ეს არ არის მიღებული და არ არის სწორი ფორმა. ვინც არ უნდა იყოს, არ აქვს მნიშვნელობა. როგორ შეიძლება ხა მოვიწონო ბილწითხოვობა? ხო, ამიტომ ყველას მინდა მოუწოდო კორექტულობისკენ და სიმშვიდისკენ. ძალიან მიაწვა ჟურნალისტი და ძალიან თავჩაკინდრული იყო. არჩილ თალაკვაძე კაც ვერ ჩაგიბუტებია სტამბოლის აეროპორტშიც კი ეგრევე დაგაფიქსირებენ ეთყობა ამის თაობაზე ვერაფერს ვიტყვი გარდა იმისა რომ უნიათო ადამიანები არ უნდა იყვნენ ამხელა დავდევ. არჩილ თალაკვაძის გურია ტივისთვის მიცემული ინტერვიუ ნახат დავით ბერძენიშვილმა. ოცნების ყოფილი თანაკოალიციელი არჩილ თალაკვაძის პასუხიდან დარწმუნდა, რომ მან ივანიშვილს სტამბოლის აეროპორტში მართლაც შეაგინა. რაც შეეხება პარლამენტის თავმჯდომარის მხრიდან დიმიტრი სამხარაძის გინების გამართლებას, ეს დავით ბერძენიშვილისთვის ბიძინა ივანიშვილიდან წამოსული პარტიული დავალების უსიტყვო შესრულებაა. ეს ადასტურებს იმას, რომ ერთის მხრივ უზრდელი დეპუტატი, რომელსაც ვერ ამოსდეს აღვირი მისმა ფორმალურმა უფროსებმა, პარლამენტის ხელმძღვანელებმა, პირველმა და მეორე პირმა და თვითონ არიან იძულებული თავდახრილები იყვნენ რაღაცა საჯარო სივრცეში. ასეთები მოდიან და მიდიან რომელიღაცა ხელისუფლებას ერჯერადი მოხმარების ჩინოვნიკები არიან ცალკეულ პარტიებში. თავის დროზე ვეძახთი მათ მეჩაიე პოლიტიკოსებს და იქნება ეს მეჩაიე პოლიტიკოსი. ეს არის მისი პირველი და უკანასკნელი დეპუტატობა, აი ეს პროგნოზი შეგვიძლია გავაკეთოთ. დიმიტრი სამხარაძე რომ ივანიშვილისგან ზურგ გამაგრებული დეპუტატია და გინებაზე რომ მწვანე შუქი სწორედ მისგან აქვს ანთებული, ამაზე ეჭვი არ ეპარებათ საპარლამენტო ოპოზიციის წევრებს. ხელისუფლების ოპონენტებისთვის დიმიტრი სამხარაძის გინება და თალაკვაძის გამართლება ოცნების ერთიანი გეგმის ნაწილია. არათუ ხმა არ ამოუღია, აი ასობგერა, არც ერთი ასობგერა არ გამოუთქვამს ამ ადამიანს, უბრალოდ ზის პარლამენტში. ისიც რამდენჯერმე მყავს შემჩნეული. რეალურად ეს ადამიანი დაკავებული კვერცხების შესყიდვით, არ ვიცი, ცოცხების შესყიდვით, არაყის ყიდვით და მერე დარიგებით აქტივისტებისთვის და რასაც აკეთებენ კი ვიცით. აი ეს არის მისი ფუნქცია. მართალია ამ ბატონმა შეიგინა არაერთხელ, მაგრამ არაა ნაკლები უზნეობა, როდესაც ამართლებს შენ ასეთი ადამიანის საქციელს. ხო, რა თქმა უნდა, ეს ხალხი ხო საქციელ დაკარგული კლოუნები არიან. კლოუნებს, რომელსაც აქვთ შიშის განცდები, რომ ხედავენ, რომ საზოგადო უპირისპირდება, ეწყებათ პანიკა და პანიკაში იქცევენ კიდევ უფრო სამარცხვინოდ, ვიდრე ჩვეულებრივ ცხოვრებაში. და ეხა ეს კაცი, რომელიც თქვენ დაასახელეთ, ერთ-ერთი კლოუნი არის და ეხა არის ისტერიკაში და ამიტომ იქცევა განსაკუთრებით სამარცხვინოდ. ოცნების დეპუტატი დიმიტრი სამხარაძე ოპონენტებს პირდება, რომ მათ ბრალდებებს და კრიტიკას საპარლამენტო ტრიბუნიდან უპასუხებს. დეპუტატს, რომელსაც პარლამენტში 3 წლის განმავლობაში გამოსვლა თითქმის არ ქონია, ამბობს, რომ ოპონენტებს სწორედ სხდომათა დარბაზიდან დაელაპარაკება.
ნაგვის ურნების საწარმოში ჩადებული 5 მილიონი დოლარი, რომელიც უკვალოდ გაქრა. ქართული ოცნების დეპუტატის ნინო წილოსანის მამის საწარმო დღის მთავარი არხისთვის დაიხურა. ბადრი წილოსანი დაემალა შეკითხვებს, რატომ არ ფუნქციონირებს ქარხანა, რომელშიც აწარმოეს საქართველოს ფარგლებში ბიზნესმენმა კოლოსალური თანხა მიიღო. წილოსანის განუხორციელებელი პროექტი კახა კალაძემ საკუთარით ჩაანაცვლა და ახლა თბილისისთვის ნაგვის ბუნკერებს მილანში აწარმოებენ. მე რა გამოიძია იყო რავი რაზო ჩაკეტეს რა. შორო დაგვინახეს ჩაკეტეს. მთავარი არხის გადამღები ჯგუფის გამოჩენისთანავე ვაგონ მშენებელი ქარხნის რკინის კარები თანამშრომლებისთვისაც დაიკეტა. კომპანიის 100%-იანი წილის მფლობელი ქართული ოცნების დეპუტატის ნინო წილოსანის მამა ბადრი წილოსანი ჩვენს კამერას დაემალა. გამარჯობა. შეიძლება შევიდეთ? ბადრი წილოსანთან ვართ. გახლავთ ბადრი. როგორ შემიძლია რომ დავუკავშირდე? ვერაფერს ვერ გეტყვით. ბადრი წილოსანთან იმის გასარკვევად მივედით რა ბედი ეწია აწარმოეს საქართველოს პროექტით ნაგვის ურნების დამზადების ბიზნეს. 2015 წელს საქართველოს პრემიერ-მინისტრმა ხელი მოაწერა განკარგულებას და ქართული ოცნების დეპუტატის მამას პირობა მისცა, რომ ნაგვის ურნების წარმოებისთვის ბანკიდან გამოტანილი 5 მილიონი დოლარის სესხის პროცენტს სახელმწიფო გადაუხდიდა. გვაინტერესებდა აწარმოა თუ არა ნაგვის ურნები დეპუტატის მამამ. თქვენი მეზობლები არიან წილოსნები, ბადრი წილოსანი. აქ ცხოვრობს ხო? არ ცხოვრობს. სად ცხოვრობს ხო არ იცით? მე მგონი საბურთალოზე. საბურთალოზე არ ვიცი. ოფიციალურად რეგისტრირებულ მისამართზე ბადრი წილოსანი არ დაგხვდა, ამიტომ მას წყნეთში მივაკითხეთ, სადაც დეპუტატის ოჯახი ამ ფეშენებელურ ციხესიმაგრეს ფლობს. სახლიდან ძაღლის გარდა არავინ გამოგვეხმაურა. 5 მილიონი დოლარი ბადრი წილოსანის კომპანიამ 2015 წელს აწარმოეს საქართველოს პროგრამის ფარგლებში მიიღო. ფული კომპანია CBC-ზე გაიცა, რომელიც მესაკუთრეც არის ვაგონშემკეთებელი კომპანია. ამ კომპანიის 100%-იან წილს კი ნინო წილოსანის მამა ბადრი წილოსანი ფლობს. 5 მილიონ დოლარად წილოსნების კომპანიას რკინის ნაგვის ბუნკერების წარმოება უნდა დაეწყო. პროექტი მთავრობის ხდომაზე განიხილეს და მაშინდელმა პრემიერ-მინისტრმა ირაკლი ღარიბაშვილმა მას დადებითი რეზოლუციაც დაადო. შემდეგ პროექტს რეკომენდაცია აწარმოეს საქართველომ გაუწია და ბანკმა სესხიც დაამტკიცა. თუმცა არც ნაგვის ბუნკერების წარმოება დაწყებულა და არც გადარიცხული 5 მილიონი ჩანს. კომპანია CBC-ის იურისტი, რომელსაც ჩვენ ტელეფონით ვესაუბრეთ, გვეუბნება, რომ პროექტი შეჩერდა და უკვე დამტკიცებული ფული კომპანიამ აღარ აიღო. თუმცა ამ ხელშეკრულების გაუქმების რაიმე დოკუმენტაცია იურის ჩვენთვის არ უჩვენებია. მთავრობაზე იყო ამ შორისაკითხი განხილული, დადებითად გადაწყვეტა, თუმცა ხელშეკრულება არ გაგვიხმოვანია. ანუ ჩვენ არ გვისარგებლია ამ პროექტით. განმეორებითი აზრის კვლევა მაჩვენა, რომ თქვათ მაღალი მომგებიანობით არ გამორჩეოდა ეს პროექტი და შესაბამისად უარი ვთქვით. არსებობს ძალიან მნიშვნელოვანი დოკუმენტაცია პრემიერ-მინისტრის დონიდან დაწყებული. გამოდის, რომ ესე იგი ეს 5 მილიონი დოლარი ბანკსა და კომპანიას შორის სადღაც გაქრა. წილოსნების ოჯახური ბიზნესის შესახებ ინფორმაცია შეაჩერა კორუფციას დამფუძნებელმა ქეთი ენუკიძემ შეისწავლა. მისი ყურადღება განსაკუთრებით გამქრალმა 5 მილიონმა მიიქცია. ენუკიძე დარწმუნებულია, რომ საქმე კორუფციულ გარიგებასთან გვაქვს, რომელშიც მაჟორიტარი დეპუტატის ოჯახის გარდა სხვა მაღალჩინოსნებიც მონაწილეობენ. ქეთი ენუკიძე ნინო წილოსანის მიერ საკუთარი ბიზნესის ლობირებაზეც საუბრობს. მე ამბობ მაჟორიტარებში და ამავე დროს დაჯილდოვებულ მე ამბობ მაჟორიტარებში, ვიცით რომ მას უფლებამოსილებები კიდევ მოემატა და უფრო დააწინაურეს, არის ქალბატონი ნინო წილოსანი. ქალბატონი ნინო წილოსანი, რომელიც ყოველ ასეთი ტიპის შენიშვნას პირად შეურაცხყოფად იღებს, რა არის ეს კომპანია, რა მოხდა ამ კომპანიაში და მისი პარლამენტის მანდატი შემთხვევით ხელის შემწყობი ხო არ არის, რომ მას აქვს რაღაცა დაცული რაღაც ტერიტორია, სადაც ვერავინ ვერ აღწევს და მისი პარლამენტში მოღვაწეობა ხომ არ უკავშირდება საკუთარი ბიზნესის ლობირებას. კითხვებს წილოსნების ნაგვის ურნებთან დაკავშირებით სვამენ ოპოზიციაში. ლემან ხაბეიშვილი ამბობს, რომ 5 მილიონი კომპანიამ მიიღო, თუმცა ფული გაქრა. საქართველოში ამ ფულით ნაწარმოები ნაგვის ურნების ნაცვლად კი თბილისის მერიას ბუნკერები მილანიდან ჩამოაქვს, რაც ბიუჯეტს გაცილებით ძვირი უჯდება. ვერც ურნებს ვერ ნახავთ, ვერც ქარხანას ვერ ნახავთ და დიდი ალბათობით ეს თანხაც მაღალი თანამდებობის პირებმა გაინაწილეს მაშინდელმა მათ შორის პრემიერ-მინისტრმა ბატონმა
შვილთამა ირაკლი ღარიბაშვილმა, რომელიც დღეს თავდაცვის მინისტრია. ასევე მნიშვნელოვანია, რომ აი რკინის ურნები რომ უნდა დაემზადებინა, ეს ხომ მე ადგილზე მოხმარებაში უნდა ყოფილიყო, ხო? თუმცა ჩვენ ვიცით, რომ მაგალითად დედაქალაქის მერი კახი კალაძე ნაგვის ურნებს არა თბილისში, მაგალითად წილოსნების ქარხანაში, არამედ მილანში ყიდულობს და ამაში მილიონობით ლარს ვიხდით. საკითხში გასარკვევად აწარმოეს საქართველოს დავუკავშირდით. ინტერვიუს მოცემაზე სააგენტომ უარი თქვა, თუმცა ტელეფონით გვითხრეს, რომ მსგავსი პროექტის შესახებ ინფორმაცია საერთოდ არ აქვთ. ზელიმხან ხანგოშვილის მკვლელობა შესაძლოა რამზან კადიროვის შურისძიება იყოს. გერმანული ტაბლოიდი ბილდი სკანდალურ ინფორმაციას ავრცელებს, რომლის მიხედვითაც არ არის გამორიცხული, რომ ხანგოშვილი ჩეჩნეთის ლიდერის შეკვეთილი შურისძიების მსხვერპლია. გამოცემა წერს, რომ 2004 წელს ჩეჩნეთის მაშინდელი პრეზიდენტის აჰმად კადიროვის მკვლელობა რადიკალური დაჯგუფების კავკასიის ემირატის ლიდერმა შამილ ბასაევმა საკუთარ თავზე აიღო. საქართველოს მოქალაქე ზელიმხან ხანგოშვილი კი სწორედ ბასაევის დაჯგუფების აქტიური საველე მეთაური იყო. ჩვენი ჟურნალისტი ნათია გოქსაძე მუშაობდა თემაზე და ახლა ის ჩვენს პირდაპირ ეთერს უერთდება. ნათია, რამდენად რეალურად მიაჩნიათ ხანგოშვილის ოჯახის წევრებს გერმანული პრესის მიერ გავრცელებული ინფორმაცია? ანგელა მერკელისა და ვლადიმერ პუტინის შეხვედრამდე ზელიმხან ხანგოშვილის მკვლელობის საქმეზე, რომელიც ორ ქვეყანას შორის დიპლომატიური ურთიერთობების დაძაბვის მიზეზი გახდა, არაერთი ვერსია ვრცელდება. რამზან კადიროვმა მამის სიკვდილის გამო შური იძლია და შეუკვეთა ზელიმხან ხანგოშვილის მკვლელობა, წერს გერმანული ბილდი და ერთ-ერთ ვერსიას გერმანელი ჟურნალისტები ასახელებენ იმას, რომ 23 აგვისტოდ საგანგებოდ იყო შერჩეული აჰმად კადიროვის დაბადების დღე. აჰმად კადიროვი ჩეჩნეთის ლიდერი იყო, რომელიც 2004 წელს სწორედ ტერაქტის შედეგად გარდაიცვალა. გერმანული ჟურნალისტები წერენ, რომ შესაძლებელია ზელიმხან ხანგოშვილს რაიმე კავშირი ქონოდა ამ ტერაქტთან და რამზან კადიროვმა საგანგებოდ იძლია შურის მამის მკვლელობის გამო. ამ ვერსიას კატეგორიულად უარყოფს ზელიმხან ხანგოშვილის ძმა ზურაბ ხანგოშვილი და ამბობს, რომ ლიდერების შეხვედრამდე რუსეთი ცდილობს, რომ შექმნას ფონი, რომ თითქოს ყველაზე მძიმე თემებთან დაკავშირებულია სწორედ ზელიმხან ხანგოშვილი, მათ შორის მას აბრალებენ ბესლანის ტერაქტში მონაწილეობასაც, რომლის დროსაც სკოლის მოსწავლეები გარდაიცვალნენ, იმისთვის, რომ რუსეთმა თავი იმართლოს და რაიმე ტიპის ახსნა მოუძებნოს იმას, რომ სხვა ქვეყნის, მათ შორის სტრატეგიული და პარტნიორი ქვეყნის ტერიტორიაზე ბერლინის ცენტრში საქართველოს მოქალაქე მოკლა. რუსულ მედიებში გუშინ და გუშინ წინ რო უსმინე იქ რა არ მოიგონეს, რა არ დააბრალეს ზელიმხანს, ეხლა 1000 რამეს მოიგონებენ, რომ გაამართლონ თავიანთი მკვლელობა რუსეთის მხრიდან და არანაირი შეხება ზელიმხანს არ ჰქონდა კადიროვის მკვლელობაში იქ, რა თქმა უნდა, ეხლა მოგონილი ბევრი მოგონილი გაავრცელებენ. აქამდე რატო არ იყო ეს, რომ ვითომ რაღაცა შეხება ჰქონდა და შურისძიების მიზნით კადიროვი იქიდან არანაირი მუქარა ჩვენამდე არ მოსულა ჩეჩნეთიდან. მოიგონეს, რომ გაამართლონ რუსეთის მედიებს, რომ მოусმენ, იქ რაც რუსეთში მოხდა ყველა ტერაქტი ზელიმხანს დააბრალეს და ზელიმხან ხანგოშვილი პუტინის დავალებით მოკლეს, აცხადებს მისი ძმა და ამბობს, რომ რამზან კადიროვი და პუტინი ეს ერთიანი სისტემაა და ისინი ერთად მოქმედებდნენ. როგორც ზურაბ ხანგოშვილი აცხადებს, განსაკუთრებული ძიება და ძებნა იყო გამოცხადებული ყველა იმ ადამიანზე, რომელიც იბრძოდა ჩეჩნეთის დამოუკიდებლობისთვის, ამიტომ რუსეთი ცდილობს ახლა მოიშოროს ყველა ის პირი, რომელიც რაიმე ტიპის წინააღმდეგობას უწევდა ოფიციალურ მოსკოვს ჩეჩნეთის ომის დროს. ზურაბ ხანგოშვილი ამბობს, რომ კავკასია დამოუკიდებელია, ჩეჩნეთი ოკუპირებულია. სწორედ ასეთი განწყობა ჰქონდა ზელიმხან ხანგოშვილს, რომელიც ასლან მასხადოვის გვერდით იბრძოდა ჩეჩნეთის დამოუკიდებლობისთვის. აქედან გამომდინარე, ის დარწმუნებულია, რომ რუსული სპეცსამსახურები სწორედ ვლადიმერ პუტინის შეკვეთით მოქმედებდნენ. ჩეჩნეთის ომის მონაწილე იყო ყოველ შემთხვევაში იმ იდეის მატარებელი იყო, რომ ჩეჩნეთი რუსეთი არ არის, კავკასია რომ რუსეთი არ არის, რომ ოკუპირებული არის ჩეჩნეთიც და იმ იდეის მატარებელი ყველა ლიდერი მაგათთვის მტერი არის. ყველაფერი ხო პუტინის დავალებით არის. რა თქმა უნდა, ეს ერთი და იგივე ერთი სისტემაა, ჩვენთვის რა მნიშვნელობაა, პუტინი მოკლავს, კადიროვის დავალებით იქნება, პუტინის დავალებით იქნება, ჩვენთვის რა მნიშვნელობა აქვს, რუსეთიდან არის ეგ პოლიტიკური არის. 2000-დან 2005 წლამდე ჩეჩნეთში იყო, 4-ის შემოდგომას დაბრუნდა ზელიმხანი. მანამდე მეომრებთან ერთად, მასხადოვთან ერთად ტყეში იმყოფებოდა, იმის შემდეგ დაბრუნდა. არანაირ შეხება არ ჰქონდა
ამ ტერაქტებთან. ეხლა რა თქმა უნდა ჩვენ ნორმალაოდ რომ მეომარი იყო ორ სტრატეგიულ პარტნიორს შორის უკიდურესად დაძაბული ვითარებაა ნორმანდიული 4-ეულის შეხვედრამდე პარიზში 9 დეკემბერს უნდა გაიმართოს ამ თემაზე მოლაპარაკებები, თუმცა პარიზში საფრანგეთის დედაქალაქში ვლადიმერ პუტინსა და ანგელა მერკელს ექნებათ ასევე პირისპირ შეხვედრა, სადაც საუბრის ერთ-ერთი მთავარი თემა სწორედ იქნება ბერლინში მომხდარი მკვლელობა, რომელზეც რუსული სპეცსამსახურები გერმანულ გამოძიებასთან არ თანამშრომლობენ. სწორედ ამის გამო ბერლინსა და მოსკოვს შორის ურთიერთობები ძალიან დაიძაბა ლონდონში ნატოს მეთაურების შეხვედრაზე. ანგელა მერკელმა ძალიან ღია თქვა, რომ მთავარი მიზეზი უკმაყოფილების არის სწორედ ის, რომ რუსული სპეცსამსახურები არ თანამშრომლობენ გერმანელ კოლეგებთან იმისთვის, რომ ნათელი მოეფინოს საქმეს, რომელიც 23 აგვისტოს მოხდა და რომლის დროსაც გერმანიის ტერიტორიაზე საქართველოს მოქალაქე ზელიმ ხანგოშვილი მოკლეს. დიდი მადლობა, ეს ნათია გოგსაძე იყო. სასტიკი მკვლელობა ქარელში მეზობლების თქმით სიძემ ცოლის ძმა ცივი იარაღით მოკლა და ნაშაული სავარაუდო იარაღი ნაჯახია. გავრცელებული ინფორმაციით 25 წლის მამაკაც კონფლიქტი მეუღლესთან ჰქონდა, რის გამოც უკვე რამდენიმე თვეა გოგონა ოჯახიდან იყო წასული. გარდაცვლილი სავარაუდოდ მეუღლესთან შესარიგებლად ჩავიდა და კონფლიქტიც ამ დროს მოხდა. მყნარი ოჯახი არის, რა ვიცი, ამაზე ცუდი არავის არ გაუგიათ და ბიჭის ძალიან ისეთი ძვირფასი ბიჭი არის, რომ რავი რაზე ისაქნა აზრზე არა ვართ. თორე ოჯახი, კაი მწყნარი ოჯახი არის. უბრალოდ იმყოფებოდა სიძეს იმამთან? კი, სწორად აყოფილა. მეუღლესთან ახლდა? მეუღლე აქ აყოფილა და ბიჭი ჩამოსულა გუშინა. მარტო იყო ჩამოსული? არა, სხვა მეგობარიც აყანდა ჩამოყვანილი ბიჭსა. ის დაჭრილი არის? რავი, არ ვიცი, მე რომ მოვედი უკვე ბიჭი წაყვანილი იყო, ისიც დაჭრილი იყო და ეგ მაგდენი უკვე აღარ ვიცი. იცი არის და მოკლული და დაჭრილი თი არის? არ ვიცი, როგორც იძახიან, რავი, ნაჯახითაო. არაფერი, აბსოლუტურად არაფერი, პირიქით დედა იძახდა გოგოსი, კაი ოჯახში ჩამივარ და კაი ისა და რავი, ახლა ეს ბიჭი რო ჩამოვიდა, რა მოუხდათ შიგნით და ეგა არაფერი არ ვიცი. მოკლაო რა ქვიან, სიძეიო მოყარემავ და რა მოხდა არ ვიცი, სახში არ ვიყ ეხლა მოვიდი. ცნობდით ამ ადამიანებს? მეზობლებია, მაგრამ რა სიტუაცია მოხდა საერთოდ არ ვიცი. ერთად ცხოვრობდნენ? ერთად არა, სამტრედიაში იყო გოგოი გათხოვილი, ის ბიჭი სამტრედი. ჩამოსული იყო ეხლა? ჩამოსული იყო ის. რამდენიმე თვიანი პაუზის შემდეგ დღეს პირველად დაესწრო სასამართლო პროცესი ირაკლი ოქრუაშვილი. პროცესზე ბრალდების მხარის მტკიცებულებები განიხილეს, თავდაცვის ყოფილ მინისტრ სოცი ივნისის საქმეზე ძალადობის ხელმძღვანელობა და მონაწილეობა ედება ბრალად. ადვოკატების შეფასებით სოცი ივნისის საქმეზე წაყენებული ბრალი ისეთივე აბსურდულია, როგორც 2 კვირის წინ წაყენებული ახალი ბრალი სამსახურებრივი უფლებამოსილების გადამეტებაზე. ეს გარემოებები კი ადასტურებს, რომ ირაკლი ოქრუაშვილი პოლიტიკური პატიმარია. ინფრასტრუქტურის მინისტრი ანაკლის კონსორციუმისთვის კიდევ ერთი შანსის მიცემას არაპირებს. ვიცე-პრემიერი ამბობს, რომ დროც და შანსებით მამუკა ხაზარაძესა და ბადრი ჯაფარიძის კომპანიას საკმარისი ჰქონდათ. და ახლა ამტკიცებს, რომ მათი გასვლა არ ნიშნავს ანაკლის პორტის დასასრულს. ვადა კონსორციუმს ვალდებულებების შესასრულებლად და საჭირო ინვესტიციების, ასევე საბანკო გარანტიების წარმოსადგენად წლის ბოლოს ეწურება. კონსორციუმში ამბობენ, რომ პროექტს მთავრობა ხელოვნურად უქმნის პრობლემებს და ამბობენ, რომ საერთაშორისო არბიტრაჟში წავენ. სამართლებრივი დავა ნიშნავს ჩვეულებრივად სამართლებრივ კომერციულ დავას, რომელიც მოხდება არბიტრაჟის ფარგლებში ჟენევაში. ეს ამას გულისხმობ. რაც შეეხება ვადებს, კიდევ ერთხელ ჩვენ არ ვაღიარებთ ამ ვადებს, ვადებზე არ არის ლაპარაკი არის პროექტის წინწაწევაზე. ყველა მხარემ უნდა გააკეთოს ყველაფერი იმისათვის, რომ პროექტი წინ წავიდეს. პოლიტიკური თამაშები, რაიმე სახის ასე ვთქვათ, საკუთრებაში ამ პროექტის მიწერა გვერდზე უნდა გადავდოთ, რა თქმა უნდა, ვიფიქროთ ქვეყნის ინტერესებზე, ვიფიქროთ პროექტზე და შესაბამისად ვაღიაროთ, რომ ვერ ვახორციელებთ, არა ჩვენ არამედ კონსორციუმს მივუწოდოთ, ვაღიაროთ, რომ ვერ ახორციელებენ ამ პროექტს და მისცენ სახელმწიფოს საშუალება ყოველგვარი დავის გარეშე გადავიდნენ პროექტის შესრულების შემდეგ ფაზაზე. ჩვენ ვერ დაუშვებთ ამ პროექტის მეტად დაგვიანებას. სასურველი იყო, რომ ამ ინვესტორთან ერთად მომხდარიყო, მაგრამ როგორც ჩანს, ეს ალბათ ეს არის ნაკლებ სავარაუდო. მე არ მინდა რომ რაღაც ფორმალობები ჩვენ დავარღვიოთ, მით უფრო თუ კი ესე სამართლებრივ დავაზე იწყება საუბარი, დავაცადოთ ინვესტორს, ამოიწურება და ჩვენ ვიმჟელებთ რა გავაკეთოთ იმისთვის, რომ ეს პროექტი აუცილებლად სწრაფად, ეფექტურად განხორციელდეს.
და უცხოეთის ახალი ამბები დემოკრატები გაგიჟდნენ თუ იმპიჩმენტი სურთდროულად იმოქმედონ. ასე ეხმაურება ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი დემოკრატების მიერ იმპიჩმენტის კენჭისყრაზე დაკენების საკითხს. ტვიტერის საკუთარ გვერდზე რამდენიმე საათის წინ გავრცელდა ინფორმაცია, რომ კონგრესის წარმომადგენელთა პალატის დემოკრატმა თავმჯდომარემ ნენსი პელოსმა იმპიჩმენტის კენჭისყრაზე დაყენება მოითხოვა. ასევე გამოქვეყნდა იმპიჩმენტის გამოძიების საჯარო ანგარიში, რომელშიც წერია, რომ თეთრი სახლის ლიდერი უფლებამოსილებას ბოროტად იყენებს და საკუთარ ინტერესებს ეროვნულზე მაღლა აყენებს. საფრანგეთის დედაქალაქი უკრაინისა და რუსეთის ლიდერებს უმასპინძლებს მოლაპარაკებებს ვოლოდიმირ ზელენსკი და ვლადიმერ პუტინი პარიზში ორშაბათს გამართავენ. შეხვედრას გერმანიის კანცლერი ანგელა მერკელი და საფრანგეთის პრეზიდენტი ემანუელ მაკრონიც დაესწრებიან. მოლაპარაკების მთავარი თემა რუსულ-უკრაინული კონფლიქტის დასრულებაა, რომელმაც 13,000-ზე მეტი ადამიანი იმსხვერპლა. რომეო და ჯულია და პაულო რობერტსის ახალი შთაგონების წყაროა. იტალიელმა ხელოვანმა გადაღებებზე ჰოლივუდის ვარსკვლავები მიიწვია ვრცელსიაში. ბევრი ცნობილი ადამიანია, რომელიც ჯულიეტას განასახიერებს. წინა წლებისგან განსხვავებით, პაულო რობერტსი მხოლოდ ფოტოგრაფიით არ შემოიფარგლა და პირელის კალენდრისთვის მოკლემეტრაჟიანი ფილმიც მოამზადა. ასე იყო დღევანდელი დღე და მთავარი 9-ზე დღეს პარასკევია, რაც იმას ნიშნავს, რომ წინ ვანო შოუ გელოდებათ, რა თქმა უნდა, ჩვენ კი ეშებათ და გეფშდებათ. ახლა